საკაში ჩეგებნან ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკაში არქიტექტორის რაინდ გივი თოდაძეს 92 წლის მოხუცმა ხნე დამოიარა რთული საფეხურები ადგილზე კი მეგობრები ახლობლები და კოლეგები შეეგებნენ მიზანი შეხვედრისა მისი ახალი ინსტალაცია იყო ფიქრები გალაქტიონზე ასეთია ალბომის სახელწოდება და მისი სახელიდანაც გამომდინარე გამორჩეული არქიტექტორის მიერ გამორჩეული პოეტის ლექსებზე შექმნილ ილუსტრაციებს მოიცავს Шотландцаванец. Вот где кера შეიძლება тори. Галактионзе диди поди საქართველოს საფრიოს არაყავს. Эс ханхма უნდა იცოდეს ისის ეს ყველა. Галактионзе უკეთესი ჯერჯერობით მე არ მიახე არაფერი. არც არ გიცი. სამიდამაც მიიღეთ ეს გადა. ამიტომ კერა შეიძლება. აპჩიჩკარი სადმატარებდა ხედვა მიმც კალთა ვარტადიო და ნერისტორნები და ხალხა ხალხა სუსვა ოცვა ამბობს და მუსიკის ფონზე ჩაიარა ალბომის პრეზენტაცია გივი თოდაძეს დიდი სიყვარულით მიულოცეს აი ამ 92 წლის ასაკში შეძლო ისეთი ტიტანის როგორც არის გალაქტიონ დავიძე, მისი 13 ლექსის დასურათება, ეს არის უმაღლეს დონეზე შესრულებული სამუშაო, რომელიც საქართველოს არქიტექტორთა კავშირმა დაბეჭდა თავისი ხარჯებით და შეაფასა როგორც წლის ნამუშევარი. უნდა საბატონ გემის და უნდა საყველას აი ამ ლეგენდარული კაცის ასეთ წარმატებას. კი ვითოდაძე მისი მრავალწლოვანი მოღვაწეობა ქუთაისისა და იმერეთის რეგიონს მიუძღვნა. შექმნილი და რეალიზებული აქვს მრავალი სხვადასხვა სიდიდისა და მნიშვნელობის ობიექტები, რამაც მას მოუპოვა კიდეც წლების განმავლობაში საქართველოს დამსახურებული არქიტექტორის, არქიტექტურის რაინდისა და ჰირსების ორდენის კავალერის წოდება. თამარ ქავთარაძე და საბა თაუბერიძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.